ეს ცვლილებები ყველა მძღოლმა უნდა იცოდეს, რადგან 1 მაისიდან საქართველოში საგზაო ჯარიმები იზრდება. ზოგიერთი მათგანი კი თითქმის ორმაგდება. აი რა გაგიზვირდებათ. სიჩქარის 15 კილომეტრ/საათზე მეტით გადაჭარბებაზე ჯარიმა 50 ლარიდან 100 ლარამდე იზრდება. ხვედის გამოუყენებლობაზე და მართვისას ტელეფონით სარგებლობაზე 30 ლარიდან 50 ლარამდე. გარდა ამისა, თუ მაგალითად ხმოვან სიგნალს გამოიყენებთ მისალმების მიზნით ან სხვა მძღოლისთვის მოძრაობისკენ მოწოდების მიზნით, დაჯარიმდებით 50 ლარით. ხმოვანი სიგნალის გამოყენება შეიძლება მხოლოდ ავარიის თავიდან ასაცილებლად და დაუსახლებელ პუნქტში გასწრების დროს. განლაგების ან მანევრირების წესების დარღვევაზე ჯარიმა 50 ლარიდან 100 ლარამდე გაიზრდება. ეს მოიცავს მაგალითად შუა ხაზზე მოძრაობას ან ზოლის შეცვლის დროს მოხვევის შუქმაჩვენებლის არ გამოყენებას. აუცილებელია კარგად იცოდე მოძრაობის წესები, რათა არ დაჯარიმდე.